ასაკში ლომლაშვილი ციუდო დაიწყე 7 წლის ასაკში ეს კლუბის ლოგო კარგა გამოაჩინო კიდე დამიზახოს Toreli Arčil Mamulašvili, kadetstva Evropis čempionatis brinjaus priziorija Latvijos dedakalak Rigaši gamartul Evropis čempionatze asparezoba Mamulašvilma dres. Slovenieli Anei Hribaris damartshebit daiqo shemdeg rumindel Rari Arsensats moulgoda nakhvarfinalshi gavida finalisken gza Arčils Ruslan Somenkom gadauketa romelits shemdeg amtsonashi gamarjobulits gaxda Mamulašvilma ki brinjaus shansi agar gaushva kheliden da მესამე ადგილისთვის ჭიდილი ალიზა შიხალიზადას მოუგო. არჩილ მამულაშვილი გორის გურამ პეტრიაშვილის სახელობის ჭიდაობის კომპლექსურ სპორტულ სკოლაში ვარჩილა. ევროპის ჩემპიონატზე ნახევარფინალი წავაგე რუს სპორტსმენთან, რომელიც არის ჩემთვის რამხელა ტურისტ კივილი იყო, ვერ დაგიწერი, იმიტომ რომ აი სა ჩემპიონო თუ ყავის, აი განწყობილი ყველანაირად მინდოდა ყველაზე მეტად ჩემპიონობა, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო ვით დაუმარცხდი და ნუ დღემდე ეს არის ჩემი ყველაზე დიდი წარმატება ჩემთვის პირადად. ნუ თან პირველ ნომრად ვიყავი ამას საერთოდ განთესილი და ყველა ელოდებოდა ჩემგან ჩემპიონობას, მაგრამ რა თქმა უნდა პირველ რიგში ვფიქრობ ჩემ თავს და მე რედან რა ჩემსაც გავუწყვე იმედები. Ცდას პირველად მოვედია, 17-ად შემოყვარდა და მას მე უკვე ყოველ დღე ამ საქმეს შემოვნებით ვაკეთებ. ყველაზე კომფორტულად ვიქნებ ამ საქმეში თავს, როცა ვჭიდაობ, არ ვიცი ეს აუწელი გრძნობა ეს ყველაფერი, უნდა გამოსცადო ისე ვერ გაიგებ. ყოველ კონცენტრირებულად იმ შეხვედრაზე, რომელზეც გავდივარ და სათავე იმ გეგმებს, რაც იქ უნდა გავაკეთო. ფიქრობ იმაზე, რომ ყველა ძლიერი ვარ და მე შემიძლია ყველას დამარცხება და ვალდებული ვარ რომ ეს გავაკეთო. ციუდო შეიძლება ძალიან დიდი შრომა იმისთვის რომ შედეგი გააკეთო, მაგრამ ეს შრომა ღირს იმ შედეგად, რასაც აღწევთ. ჩემი მიზანი რა თქმა უნდა როგორც ყველა სპორტსმენისთვის ოლიმპიური ჩემპიონობა და ჩემთვის მაგალითად ყველაზე დიდი სიამოვნება ეგ არის, როდესაც საზღვარგარეთ ვარ, ჩემპიონი ხდები და ვიცი რომ ჩემი დროშა იმ დღეს ყველაზე მაღლა იწევა და ვიცი რომ იმ ადამიანებს უხარიათ ჩემი წარმატება, ვინც საქართველოში მელოდებიან. ყველაზე დიდი ბედნიერებაა ჩემთვის ეს ყველაფერი. ის ორი წუთი, როდესაც საქართველოს ჰიმნი ისმის, არ ვიცი, ვერ გეტყვით. ამხელა ბედნიერება. ჯერჯერობით არ ვარ საქართველოს ჩემპიონი, ყოველჯერზე რაღაც მიზეზების გამო ის პატარა ნაბიჯი მაგლება საქართველოს ჩემპიონობამდე და ყოველთვის გული მწყდება ამ ამბავზე. Ara, e gata, e gata, mă ucrat. Europa zero gol tot la igra, să dăm să. Orcui era și საქართველო ჩემპიონატი მაქვს ახალგაზრდებში უკვე პირველი წელი მაქვს და ამ ეტაპზე მაგისტრის ვარჩიო, მაგისტრის შემზადები და დიდი იმედი მაქვს რომ იმას მიოღწევ, რაც მიზნად მაქვს ასე. Გორელი სპორტსმენი არჩილ მამულაშვილი საქართველოს ჩემპიონი გახდა ახალგაზრდებს შორის ძიუდოში. ყველა მეტოქეს სძლია და ოქროს მედალს ღირსეულად დაესაკუთრა. მიხარია რომ ამ შედეგს მიუღწია. მადლობა გადავხადო ჩემს გულშემატკივრებს, ვინც თელილის განმავლობაში ჩემ გვერდით იყო.